გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს ესე იგი ვიმყოფებით GG Skins-ის საიტზე, სადაც Discord-შიც ამ ეტაპზე არ ვიქნები მარტო და გვეყოლებიან ბაიკერი ნიკოლოზი გრიგალაშვილი. რად გავიჩით ეს ძმა? უცებ ვიდეოში ჩაწერაზე გაიჩინე. გრიგალა, ბატონი სანდრო, უბრალოდ გრიგალა და ის კაძანჯა. ქაუნთერის მოთამაშე, 10 ლეველი პრო. წითელი რატო ვარ? ხო ისინი? ესე იგი, ეხლა ჩვენ გავხსნით. ხალხო, პრომო კოდი ვისაც გინდათ, რეფერალ ლინკი იქნება აღწერაში. ხო ისინი? ნორმალი. მოდი ის ვითამაშოთ. აი ფულებში ხარ ძვირიანები გახსენე. ყველაზე ძვირიანი ეს არის, ნახე. რა ყლესაიტი აზე ხარ? აი მაშინ გავუხსენი 10 ცალი. ეს? ეგრევე ხო აბა? 5 8. მოიცა, სამი ცალი აითემია შიგნით სულ? არა, არა. არა, ცოტა. ეს სამი რო იყოს შეჩემა სულ გავუხსნი. წავიდა აბა. დავალაიქეთ უოჭველი პროფიტი არის. ოპა. ნიხრენისი. ა ვერა? კი, რა ვერა შენ. დავა. 9. დავაი ერთიც. და მერე აპგრეიდში გადავიდეთ. ოპ, ოპ. ხუთი. ესეც არის. ო! სალამ ალეიქუმ. მოიცა რა იყო ბიჭო, ეს არის 1000 დოლარიანი, ნა. ტაკ, ეხლა თათმანების ეხლა მან და ლოუები ერთად შეკარი ყველა ერთად იაფიანები და გაუშვი რამე ძვირში. ესეც იაფიანი გამოდის და ესეც რა. სოლიდურად რა. და 2x-ში? სოლიდურ 5x-ში შეგიძლია. ხუთი? სოლიდურად. კაი, მოდი რა. ეს ეგ ეს ყლეისარი რო აქვს. აი რა ხდება ტო? აქ უნდა დაჯდეს, ე? ვაიმე? ხუინია. არა. ხუინია პოლნაა. კაი, ეგენი გაყიდე და გავაგრძელეთ case opening-ი. აი ესენი გავყიდო? აა, სეო? აბა ისევ იგივე წაუთამაშ ის რაღაც იძლეოდა. არ გაუთამამდე რა. ის მე არ, ის მე არ, GG სპინი მერე კიდე იგივე სპინია თუ რამე ქოინებია ეგ. აო, ეს არ გვაწყობდა ძალიან. ოჰო. კაი, მოდი აბა. აი GG სკინში ეს GG დროპში ეს არის. ო, ესეც ესეც კაი გვაჭამა. აბა ვნახოთ ერთიც. თუ არ და წავიდეთ სხვა. აი ეხა რაღაცა ქნა. იგივე ამოიყო. არა. კაი, მოდი ესენი გავყიდოთ ახლა ჩვენ და გადავიდეთ. კი, კი. ბეთლი ხო არ გავაკეთოთ ხო ერთი? მე მევასება ბოტებთან ბეთლი. Create. შეგიძლია ძო. და ჩავდოთ ერთი ეს, ერთი ეს. სულ ეგენი რო ჩავდო ვაფშე და მაგის ბეთლები იყო, მაგრამ და 2x გამოგივიდეს, რასაც მოიგებ, ხო შეიძლება ეგ ლოგიკა? კი. აი. აი ეგ შეგიძლია კი. კიდე შემიძლია დავამატო. კი, საკმაოდ ბევრი შეგიძლია დაამატო. არა, მე მგონი ერთს ვეღარ და კი, ესე აი. ეს მაქვს ხუთი და დანარჩენი ერთ-ერთი. ჯეკპოტები და რაღაცეებიც ჩაურთო ყველაფერში. ჯეკპოტი ჩაურთო ბიჭო? რავი რა მიდის შენი, რა არის ეგ? ჯეკპოტი არის ანუ ვინც მეტს დააგდებს კი არა, მერე ის რულეტკასავით დატრიალდება. არა, ეგ არა მაშინ ეგ არა. პროცენტულად ვისაცა. მაშინ წავიდა. აბა დავა. ეს ჯერ ყლე ქეისებით იწყებს. ის მე არ, ის მე არ, ის მე არ მგავს. ნუ კარგი, ის დაწყება არის მაინც არ უნდა უჩიოდე. აქეთ მე ვარ ბიჭო. ხო და მერე რა გინდა? გავარდე. ო. ნუ აი რაღაც. დაიწყო ეს თათმანების ქეისები. ერთნაირები. ე. ხუინია პოლნა. ო, არა. ძალიან ცუდი სიტუაციაა. ძალიან. შეიძლება რომც მოვიგო ვერ ამოვიღო. ოი. მოიცადე ორი კეისი კიდე არის. რამე დამიგდე 1000 დოლარი. ეგ, აი ზედა. აი, რაღაცა წინსვლა? ერთი, აი ერთი 40 დოლარით მეტი მინდა. აი გადაწყვეტა არის ეხა რა. არა, ღმერთო. არა ღმერთო. ო ღმერთო. საწყენია. კაი, ეს წავაგეთ ეხა ჩვენ, მაგრამ მე აქ ნახე როგორი. შენახული ბიჭი ვარ. კაი, ერთი გლობები უნდა გახსნა მაშინ ჩემი აზრით და ამოგაღებინებს, აი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჭამ, მე ისე ვფიქრობ. ეს? ხო. დავაი. დავაი. საწყენია. კაი, მოიცადე 106 დოლარი გვაქვს, ხო? 106 დოლარად შეგვიძლია ჩვეულებრივად dangerous გავხსნათ. და ეგ GG spins რო შთავ, მე მგონი რომ არ აგდებს მაგას არასდროს და პროსტა სკინებს მალავს. მეტი არაფერი არ არის. ნუ ყველგან ეგრეა. აა. კაი, ნუ ამ იმაზე ძალიან ცუდი სიტუაციაა. დღეს მოკლედ არ გაგვიმართლა ხალხო, ყველას ძალიან დიდი მადლობა ვინც იყურებთ. რეფერალ ლინკი იქნება აღწერაში ვიდეოსი, შეგიძლიათ გამოიყენოთ. აი ნახეთ 5% extra deposit. ასევე მოგცემთ 5 кейსს, შეგიძლიათ უბრალოდ გადახვიდეთ და 5 кейსი გახსნათ. მეილიდან უნდა დაადასტუროთ. მადლობა ყველას, სალამ ალეიքում.